ლუსას და მოგესალმებით ყველას მეგობრებო. უსმას მინდა ერთ-ერთ ივენტზე მოგაწოდოთ ინფორმაცია, ვინც არიცით რა თქმა უნდა, აი ივენტებში, შემდეგ ხოთში და ქვევიდან მესამე მაჟორ გრინ გრომ ტიმი აიაკ დააგებით, აიაკ შეხვალთ და რა ხდება ხა დეტალურად აგიხსნით, შეძლებს და გვარად რომ მიხვდეთ. მოკლედ უყურეთ რა ხდება. Ну, აქ უკვე მე შევსებული ვთქვი. Magram shegidla da an ak surat smagra chteba idiashi plusi daatebit moitsot tkens megobrebs nu ratkonda vinc kinda tro moitsviot da nu unda nakhos megobarma invite istoria ai yak moova moceva dagematebat da ra khteba ese igi gadzlot ai am energiet nu ak qovel 3-4 saat chetel gadzlot magram chotas jobia ak timi shiavsot ai es timi shiavsot da რა თქმა უნდა, ერთად ვინც თამაშობთ, უფრო მათ ისინი დაამატეთ და ერთად თამაშით წესით მოგემატებათ ეს ენერგიები და სპრინტს აწვევით, ეხა არის ენერგია და აი ეს კაცები, ნუ ვისაც შეავსებ თემში, გარბიან წინ და ფარავთ აი ამ კილომეტრებს და რა გვინდა ეხლა ამ კილომეტრებს დაფარო, ეხლა მე მაქვს დაფარული 8.2 კილომეტრი, ანუ 8 კილომეტრი და 200 მეტრი. Რა ხდება ამ შემთხვევაში? Ну, აქ გვაძლევს სხვადასხვა ყუთებში, სხვადასხვა რაღაცებს, აი აქ მაგალითად ერთ-ერთ ქრეის გვაძლევს. Მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, გვაძლევს აი ამ სამუდამოს, აი ამ ციტელ სპორტულებს და აი ამ თავს ასევე სამუდამოს, რომელიც ლეგენდარია. Რა შემთხვევაში გვაძლევს? Რა შემთხვევაში გვაძლევს და უყურეთ 24 კილომეტრს რო დაფარა, 24 კილომეტრს აიღეთ ამ ცეცს და პლუს 60 კილომეტრზე უკვე აიღებთ აი ამ თავს. Და არ ვიცი ხა ამ ყუთებში არ გვიჩვენებს რეაციები. საკმაოდ ბევრი ყუთებია კიდე, ну, რაც დაუფარდე ამ ყუთებში მომცა BP-ები და AJ-ები, ჯერჯერობით ფულები მომცა და წინ რა იქნება და უფრო ხა წესით 60 კილომეტრზე თუ იძლევა აი ამ თავს, იდეაში ზევით უკვე 100 და 200-ისკენ, 100 პლუსისკენ აი რაღაცები უნდა იყოს წესით 5. ამიტომ ყურადღებით იყავით, ეს ივენთი იქნება 9 მარტამდე, 24-ში დაიწყება ეს ივენთი, იქნება 9 მარტამდე. Კიდევ ერთხელ აღნიშნავ, აი აქ უბრალოდ შეავსებ თიმ, ერთად თამაშის შემთხვევაში მოგცემთ ენერგიებს, რის შემდეგაც უკვე დაფარავთ აი ამ კილომეტრებს, ენერგიები ჭირდებათ, რომ დაფაროთ ეს კილომეტრები. იმედია გასაგებად აღვნიშნეთ, კიდევ ერთხელ დააკვირდით, აი აქ უნდა მოუვიდეს მოწევა, ან თქვენც რომ მოგიწევთ ტიმეიტი, აი აქ მოგივათ მოწევა. იმედია დაგეხმაროთ ჩემი ვიდეო ამ ივენტის გაგებაში და იმედია აიღებთ ამას და ამას უფასოდ. ანუ ცი ვნახოთ, მე თუ ავიღოთ ეს ტიკეტი დავდებ. დაწერეთ კომენტარებში, მაინც რამე თუ გაუგებარი იყო, ასევე დამიწერეთ კომენტარებში თუ არ იცოდით ამ ივენტზე და ჩემგან გაიგეთ და ლაიქეთ ვიდეო და მე კი დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. სასწაული.